ღემშვიდობის მოგესალმებით ვერას დროს ვერ დავამხვილეს არ რაჭველობის ბრალია ბედნიერ წარმატებულ არაჩვეულებრივ და ბრწყინვალე დღეს გისურვებთ ხასიათი რაც თავარია ღიმილი და ბევრი პოზიტივი მეგობრებო თქვენ სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით ჩვენს მაყურებლებს ფანტასტიკური დღეა იმიტომ რომ განსაკუთრებული სტუმრით ვიწყებ არაჩვეულებრივი სტუმარი გყავს ქართული თეატრის და ქართული კინოს არაჩვეულებრივი მსახიობი ქალბატონი ასმად ტყაბლაძე შესანიშნავი და ღირსეული ადამიანი რაც მთავარია და ჩვენ მასთან ვისაუბრებთ ზაფხულზე ზაფხულის პერიოდზე საინტერესოა როგორ ატარებდნენ გადავინაცვლებთ წლების წინ და როგორ ატარებდნენ ზაფხულის პერიოდს რომელსაც თან ერთოდა გასტროლები თან როგორი გასტროლები სამსახურეობრივი საქმიანობა ოჯახური საქმიანობა დასვენება ამავდროულად და როგორ ათავსებდნენ ამ ყველაფერს ერთად ქალბატონო ასმად მოგესალმებით დიდი სიყვარულით კიდევ ერთხელ და 1000-ჯერ ხას უსვამ რომ ძალიან მიყვარხარ ძალიან გიყვარხართ სულ ყველას და როგორ ორმხრივია იგრძნობა გრძნო ვიცი როგორ ბრძანდებით ქალბატონო ასმად პირველ მერტის წყალობით ძალიან კარგად ფანტასტიკური სერიალი ამაზად გამოიყურა ძალიან კარგად არაჩვეულებრივია ჯერჯერობით ჩემი ქვეყანა შვიდათ არის რომელიც მე ძალიან მიყვარს და ვიცი თქვენც ასევეო ძალიან გიყვარს და ეს ერთი საერთო სიყვარული გვაქვს კიდე ძლიერი და მე მგონი ნორმალურად ღმერთო ჩვენი ქვეყანა ამყოფე კარგად. ჩვენი შვილები, ჩემი შვილები და ყველა მომავალი ჩვენი. ამინ. ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება. გასტროლები რო თქვით ახლა თქვენ ჩვენ თეატრში ადრე ხა ისიც ჩვენი ხელფასი რაც იყო, მაგრამ ყოფილი რო იცოდა ეს ხელფასი. ისეთი ფასები იყო და ისეთი იყო, რაღაცნაირად ჩვენ მშივრები არ ვიყავით, მაგრამ ზაფხულში მივდიოდით ხოლმე, ამას ერქვა ლევი, ესე იგი რუსულად ლევია, ესე იგი მარცხნივ რაღაცა კონცერტებივით, რაღაცას ვატარებ, ბრიგადა შევიქმნებოდი ჟარგონზე რო ვთქვა. ერთხელ წავედი იმ ბრიგადით და ძალიან რთული კი იყო, მაგრამ ძალიან სასაცილო იყო ეს სიტუაცია, რომ კონცერტებს მართავდი რაღაცას. ჩემი ცხონებული და გადასარევი მეგობარი ავთანდილ მიქაძე, გოგი თოდაძე რეჟისორი, ალეკო ალავიძე, იცით, ახმეტის თეატრისა, ესე წავედით და თითქმის მშვიერი ვიყავი, იმიტომ რომ მაშინ არ იყო ეს ამდენი ბარები და რესტორნები, იყო რაღაცა სასადილოები და იქ მამაკაცები უფრო კარგად ერთობოდნენ. მაგრამ ხალხი გვღებულობდა გადასარევად. დიდი სიყვარული გხვდებოდა. ძალიან დიდი სიყვარულით გხვდებოდა. ეს იცით რამხელა პლუსია, რომ ესეთი დიდი სიყვარულით გხვდება ხალხი. რაღაცა სკეჩებს, რაღაცებს თამაშობდით და აი ამის ფონზე და იყო ზღაპრული ურთიერთობა მაყურებელთან. ეს ჩემთვის ძალიან ძვირფასია, იმიტომ რომ შენ ძალიან კარგად იცი და თქვენ და ყველა მიცის, რომ თეატრი ეს არის საოცრება. კინო კარგია, მაგრამ თეატრი არის პირდაპირი კონტაქტი, ხო? მაყურებელთან. ამაზე ძვირფასი არაფერი არ არის. როდესაც გრძნობ იმისგან რეაქციას, ეს არის ყველაზე დიდი ჯილდო მსახიობისთვის. ეს აპლოდისმენტი. ამით ალბათ ამით ცოცხლობთ არა? ამით თან დიდ სიყვარულს იღებ ადამიანებისგან თან ისეთი საოცარი ადამიანები ჩამოთვალეთ თქვენ ავთომიკაძის ძალიან ახლა არაჩვეულებრივი და პიროვნება შესანიშნავი ერთი ბრწყინვალე ლექსი მახსოვს სხვათა შორის წარმოდგენა არ მაქვს ბატონი ავთოსი როგორ წაიკითხა ისიც მახსოვს და მომენტალურად დავიზეპირე ეხლა ვერ წავიკითხავ მაგის თან ბექნუ რა თეატრზე და რა პერიოდზე ყვება ყველაზე დიდ ზენიტში როცა იყო ქართული თეატრი აღზევების მართლა რაღაცაი ბრწყინვალე საფეხურზე თუ კი ქართული კულტურა თეატრით საქართველოს ცნობილია ეს არა ალბათ კიდევ ეს იყო ის პერიოდი ცოტა ადრე დაიწყო მაგრამ მე გავდიოდით ხოლმე ახლა მარტო საქართველოში არა თეატრი მაგალითად 72 წელს თქვენახევრი წავედით მოსკოვში და პეტერბურგში ესე იგი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე მე კიევში ოდესაში სხვადასხვა ქალაქებში დავდიოდით და ესეც იყო გადასარევი სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ მოსკოვს ყავს თეატრალური მაყურებელი არასწორები წინვალე უდავოა ამაზე არც ენანებად ყვავილი მოგიტანონ არც ტაშის დაკვრა ენანებად არც დარბაზის შევსება თუმცა თუ არ მოეწენა უხეში
თუ არ მოეწონე თუ ღეშიც არის. და ესე და მე დახვდებოდნენ გარეთ გვაქებდნენ აბასე მეტი რა არის მსახიობისთვის. და საზღვარგარეთ თუ აი პოსტსაბჭოურის გარდა კიდე იმ საზღვრები. აი სად რომელი ქვეყნები? ჩვენ ვიყავით იაპონიაში, მაგაზე კაი ქვეყანა ამაზე დიდ ჩვენ ვიყავით რა ქვია რომში, იტალიაში რამოდენიმე ქალაქში. და ნუ ცოტა მარჯანიშვილის თეატრმა მხრივ ცოტა დაიჩაგრა, იმიტომ მაგიტომ მოხდა სხვათა შორის თეატრში. ესე იგი რუსთავის თეატრის დადიოდი. თეატრი გაიყო მაგიტო, გასტროლები იყო მიზეზი. აბა, პირველად რო გაიყო რუსთავში რო წავიდა. გასტროლები იყო მიზეზი, უნდათ უფროსთაობას იმათი სპექტაკლები მეორე თაობას ესა და ამასთან დაკავშირებით დაიწყო კონფლიქტი. ესე იგი ეს კონფლიქტი დაწყებულა. ხო და აქედან დაიჩაგრა მარჯანიშვილის. ესე იგი ამ ხელომ მნიშვნელობა ქონდა გასტროლს. კი, ძალიან. თან მაშინ ალბათ მით უმეტეს როდის არა აქვს ექნო? მოდი დღევანდელი გადმოსახედა ნავიღოთ. როდის არა აქვს? ხო, კინო კარგია, მაგრამ კინო იცით რა არის? პირდაპირ კინო არის აი შემოქმედ ჯგუფთან ურთიერთობა და ეს და თეატრის პირველი გასვლა რომელ ხომართალია. იაპონიაში გქონდათ თუ არა, ჯერ იტალიაში. აი როგორი იყო იტალიაში მაყურებელი, იტალიელების დახვედრა? შოკი თუ გქონდათ კულტურული ამ შემთხვევაში საბჭოთაშორისიდან გასულებს. რეზო თაბუკაშვილმა გაგვიკეთა ეს გასტროლები. და რეზო თაბუკაშვილს ყავდა იქ პარტიზანები, მეგობრები არიან და აი ეს საკითხი მოგუგვარა რეზო თაბუკაშვილმა და წაგუყვანა იტალიაში. არაჩვეულებრივი ის იყო. კაირაბეს მოგიყვებით ახლა წასვლასთან დაკავშირებით. სესილია თაყაიშვილმა მომიყვა პირველად რომ გავიდა გასტროლებზე მატარებლით მოსკოვში. და თეატრი ჩვენ თეატრში იყო თითქმის უზესტაფონელები, მსახიობები. დარიელ საყვარელიძე, უშანგი ხეიძე, ნინო ჭყეიძე, სერგო ზაქარიაძის მაშინ და აი ეს ყველა დიდი მსახიობი რესტაფონი იყო ცნობილი ფუზე მსახიობების და რომ მივდივართ თუ ზესტაფონში რომ გაჩერდა მატარებელიო, დუხოი მუსიკა თქვა, სასულე მუსიკა, ორკესტრი დახვდაო დიდი ამბიტო, დრამ პაპამ ბოუგავენ თუმე და ჩვენ ყველა დავიხოცეთ პარაშვიდებზე რომ დაყავდათო ისებიო ის დახვდა დიდი ამბიტო და პურმარილით იმისთან რომ საწაგვეღო არ ვიცი ხა ზესტაფონი ხო იცი იმერეთი ახლა ჩვენ წავედით ეს ვიცი რომ ესეა ახლა ჩვენ წავედით მოსკოვში გასტროლებზე ასევე მატარებლით და ახლა ალბათ ესე მაშინო კეთო ესე რო გაჩერდა მატარებელი რო გაჩერდა და შემოდის პურვარილი ნუ საოცარია ეს მაყურებლის და მსახიობის სიყვარული აი ეს ისეთი საოცარი სიყვარული დაყვა რაღაცა 10 თუ 15 წუთი გავჩერდი ჯერ რო შემოვიდენ მოგვილოცეს რომ მიდიხარ და რო ესე და ნუ ეს არის ძალიან აი ზაფხული ამ იმითი კიდე რომ გასტროლზე მიდიხარ კიდე ეს არის უდიდესი სიყვარული მსახიობისთვის ეხლა იაპონია სანამ იაპონიაზე გადავხვალ, უბრალოდ მაინტერესებს, ზაფხული იყო მხოლოდ sagastρოლო პერიოდი? გასვლითები ქონდა ზამთარში. აი თქვა კახეთში, ახლო-ახლო. ხო, გორში, თელავში, აქეთი გასაგები და საზაფხული იყო უცხოეთისთვის. აბა იაპონია. იაპონიაში ხა დადგა მედეა კუჭოხიძემ, ცნობილმა გენიალურმა რეჟისორმა ქალბატონმა, ქალბატონმა დადგა იაპონური პიესა ჩიკამაცუს შეყვარებულთა თვითმკვლელობა ციურბადეთა კუნძულზე. ეს არის მე-17 საუკუნის ისა დრამატურგი. და ისიც კაბუკის თეატრი, რომ ეს არის ცნობილი თეატრი, რომელიც ოდიდან მოდის და იმ კაბუკის თეატრის პატრონი, უკვე პატრონი იყო, ის არ იყო, ეს არის ჩვენ რო ვართ მსახიობები, მე პატრონი მსახიობის და პატრონი ვინც იყო, იმას რო უთხრესო დაიდგა სადღაც საქართველოში იაპონელები ხო იცით როგორი თავიანთი კულტურის საოცარი სიყვარული აქვს და საოცარი ამაყები ჩამოვიდნენ სპეციალურად და ნახეს ჩვენი სპექტაკლი. და მიგვიწვიეს, მაგრამ მაშინ ცოტა რაღაცა შეფერხება მოხდა, მოსკოვმა სხვა გაუშვა. და ჩვენ გაგვაჩერეს ცოტა იმათ ისევ და მისცეს ნოტა რომ აუცილებლად ესენმე ჩამოვიდნენ იაპონიაში და მიგვიწვიეს იმათ. საოცარი შეხვედრა, არაჩვეულებრივი ყველაფერი, სასტუმრო გადასარევი, თეატრი გადასარევი, თელი თვე ვიყავით იქ, ერთი თვე. ტოკიოში და 1-2 გასვლით იქონა ზღაპრულად შეხვდნენ და დახვდა ვინ იცით ანსამბლი რო არის ქართულ სიმღერებს რომ ღერიან ეს იაპონელები
რა საინტერესო მაშინ მაშინ ქართულ სიმღერას მღეროდნენ ხალხურ სიმღერას ეს რომელი წელია 91 აქ ამბები ხდება მთელი აჰა გასაგებია 90-იანები 91 წლის აპრილში ესე იგი მაშინ იაპონელები მღეროდნენ ქართულ სიმღერას ეს ცნობილი გითხრათ კიდე რა ფინალი რა იყო ბოლო სპექტაკლია უკვე თავდება და ვითამაშეთ ეს ჩვენი იაპონური პიესა და დამთავრდა ტაში და დარბაზის ბოლოდან ისმის ჩემო კარგო ქვეყანა იაპონელები აჰ რა მაგარი იაპონელები მღერიან ამას დარბაზის ბოლო იმაში დგანან და ნუ ყველა ტირი თან მოულოდნელი თან რა პერიოდია საქართველოში ეს ერთმანეთს ისევ სამოქალაქო აქედან ჩვენს რა თქმა უნდა და ეხლა ჩვენთანაც ბიჭები კარგად მღეროდნენ ბუღაძე ისეთი და აქედან ჩვენები იქიდან ისეთი და ეს ისეთი დიდი რაღაც სანახაობა იყო და ისეთი დიდი ზეიმი იყო რომ აი საოცრება იყო ეს და არასოდეს ჩემ ცხოვრებაში ეხლა იწევს ემოციას და ერთი თვის განმავლობაში ეს ფაქტიურად გასტროლი კი არა ზაფხულის გატარებაა ფაქტიურად ეს საკურას დროს ვიყავით როდესაც ყვავის აუმაგარი კი ბატონო იცით რა მაინტერესებს ქალბატონო ასმათ აი ეს გასვლა პირველი იტალია ბრძანეთ ხო აი ამ საზღვრებს იქით როდესაც გადიოდით უკვე და ევროპის ქვეყნებში თუ სხვადასხვა უცხო ქვეყნებში და როდესაც უფრო ალბათ ცოტა შორი წარმოდგენა გქონდათ აი როდესაც პირისპირ დადექით ამ კულტურასთან როდესაც იქაურ ცხოვრებას ეზიარეთ ცხოვრების წესს რა შეგრძნება დაგეუფლათ და იყო თუ არა ეს აღფრთოვანები იმდენად ისინი ჩვენით იყვნენ აღფრთოვანებულები რომ თქვენით უფრო აღფრთოვანებულები იყვნენ ვიდრე თქვენ მათით დიახ ისე რომ არა ჩვეულებრივი პასუხია ისტორია წრეზე-ტრიალებს რა ისე რომ მე იმდენად მიყვარს ჩემი რომ ეს არ გაგაუწოთ ვისმა იაპონელებმა რა თქმა უნდა ძალიან დიდი პატივით დაგვდეს ძალიან დიდი მაგრამ ჩვენ დაგვაფასეს საოცრად გადასარევი ამ დროს წარმოიდგინე ახლა 91 წელს შახვალ ტოკიოში და ქართულად რომ ღერის იაპონელი არა ნუ საერთაშორისობრივი შეგრძნება გულის ამაჩუყებელი სიამაყის განცდა და იაპონელებისგან სხვა რა რაღაც ვერდის სხვანაირად საოცრად მოყვარული ხალხია კულტურის ზოგადად ჯერ პირველ რიგში თავისი და ზოგადად თავისი აი ეს უმაღლესო დონეზე აყვანია ისე უყვართ თავიანთი ვიგვესწრებოდა იცი ეხლა არის იმპერატორი მაშინ იყო პრინცი კი პრინცი და ის კაბუკის თეატრის ხელმძღვანელი ის ესენი რომ მოვიდნენ და საოცარი ამბავი იყო კიდე ბავშვებს სკოლამდე არაფერს არ უზღუდავენ ყველაფრის უფლებას ყავთ თავიდან ბოლო ხო და ეხლა ეს მასპინძლებს ერთი სამი პატარა ბავშვი იყო 3 წლის 5 წლის ესეთი სკოლამდე ეს ბავშვი ამ პრინც ხან ფეხებში გაუდურა ხან იქით გადაყირავდა ხან რაღაცა შვილის არაფერს არ ეუბნება მე მეუბნე ხა ჩემი რო იყოს ეგ ხო ჟაშუზაზე წარმოიდგინე მე რანაირად იქცევა ეს ბავშვი და რომ მიკითხე აკო და მაღაზიაში რომ შედიან ბავშვები სათამა გადმოყრის ყველაფერს ისინი განან დაუცინიან გამყიდველები არა მაგრამ რო შევა სკოლაში დაждდა მე უკვე არის რეჟიმი უკვე არის რეჟიმი და გამორიცხულია ესე იგი რამხელა ურთიერთობის და რამხელა ხიდის გაბმა შეუძლია ქვეყნებს შორის კულტურას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყველაზე მნიშვნელოვანია ქალბატონო ასმათ კიდე ისეთი გამორჩეული დასამახსოვრებელი ფაქტი ან გასტროლი რა ყოფილა თქვენ ცხოვრებაში? იაპონია ყველაზე ძლიერი იყო. ყველაზე ძლიერი. ნუ რა თქმა უნდა, ჩვენს გეთანხმება. დანარჩენი ხა ჩემ მეგობრებთან ერთად, ჩემ კოლეგებთან ერთად ზაფხულში და ყველგან საოცარი ისენი გქონდა ხოლმე ისტორიები. მე ხა დღეს პატარსთან ვიყავი და იქ მოვყევი რას უკეთებდი ჩემ მსახიობებს. ოინები ქვია მაგალითად. თეატრალური ოინები, კი ბატონო. ოინები რაღაცა დაურეკავდი, ხმას ვიცვლი კარგად. შემიძლია მამაკაცის ხმაზე დაგალაპარაკოთ, შემიძლია ესეთი ნაზი ქალბატონის ხმაზე, ჩემ საკუთარ ხმაზე, მაგრამ საკუთარ ხმასაც ზოგი ვეღარ მომწონდა. ხო ვიცოდი რომ ყველას უნდა ვიღაცა ქალბატონს ეთქვა რომ რა კარგი ხარ და რა არის შენთან როგორ მომეწონა სპექტაკლში და ურეკავდი ამ საცოდაებს და მეუბნებოდი რომ აი გუშინ გნახე და როგორ მომეწონე და ესენი აღფრთოვანებულები ჩვენ ვინ კონკრეტულად ვიზეს ავტოს გარდა მიკაძი ავტოს იმან მითხრა მე ვიცი და არა კადრი ჩემთან მაგრამ ამერა ბუა გოგიგელოვანიც კი
ეს ბუმერანზე გოგგელოვანი მოატყუა. კოტესოროე მყავდა ამოჩემებული ხან მე-11 სართულზე დავიბარებდი მომაბამზანდი ხან პირველ სართულზე ფოსტასთან მოდიოდა? მოდიოდა რომელია? და ვერ ხვდებოდა ამდენჯერ. ბილეთები თო დავაყენე გარეთ ყველა. არ ვიცით გითხარი. ბილეთები აყიდე ხვალ მეუთხარი სპექტაკლზე მინამოსო მეგობართან ყველა მსახიობი ლეო ანთაზე კოტესოროები წრევენ ყველა აბსოლუტურად. ბიჭები ყველა დგარან ორ-ორი ბილეთით და შევიდნენ სპექტაკლზე ელდებიან გარეკა ქალმა ვიღაცა და ორნი ვიქნები და თქვენც ორნი მოდი და ასე შემდეგ და ბილეთებით ხელში ვასტურაკდა 5 წუთი ბილეთი და უთხარი აი მე ბიჭე მოლაცავა ტანიაცა ვარ ყველა მე და შედი სპექტაკლზე აუ რა რეაქცია ქონდა კოტები თქვა ბოლო 10 მანათი მიმეცი არა რატო დამჩაგრეს დაწყე მამუკა კიკალეიშვილი რასია იყო ესეთი სასტუმრო დაუნგრევეთ არ ვიცი ის მე-5 საათზე მაგის თავზე მე-6-ზე მე ვიყავი და ხედავ ველაპარაკებოდი ხოლმე და ხა მივდივარ სპექტაკლი ვიღებ ფეხით მივდიოდი მამუკა დაუძახე მამუკა მეთქი წავიდეთ ერთად უკვე სპექტაკლი დროზე მივიდეთ კი ეხლა და ამ დროს ურეკავ და მე ესეთი ლამაზი ყავი გუში გნახე ესა საოცრად ითამაშე და ისი რუსულად მე აქედან მამუკა დროზე მოიცარა ნაშას ველაპარაკე მე კიდე აქედან მამუკა დღეს ესე შევხვდეთ აქ შევხვდეთ რაღაცა კიდე მამუკა გვაგვიანდება გადავდგები იქიდან მეძახი მოიცა იცი რა მაგარი ნაშა რა ისი ვეუთხარი ხე მაშინ ხო არ იყო რომ ხედავ ვიდანი სხვა ტელე რა ისი იცი რა კარგად ველაპარაკე ბოლოს უკვე ვაგვიანდება მე ვარგაცა წამოდი ცოტა უკეთ რომ გავიგოთ უფრო მეტად თქვენი ხმა აი ასე ჯობს არ მოიხსნა გიხდებათ უბრალოდ აი აქ რო არ მიედოს თამაშობს აი ესეთ რაღაცებს იყო ვინც გაგიბრაზდათ ხო არ ბრაზდებოდნენ ოინებზე არა გაბრაზებით არა იმიტომ რომ ესე ადვილად ვერ მიბრაზდებოდნენ მე მართლა რა იყო ამის მიზეზი რა ვიცი იყო იმიტომ რომ მეორე დღეს თუ სხვა რაღაცნაირად მქონდა ურთიერთობა ლამაზ კაი ურთიერთობა მქონდა ყოველ ძმაკაცები იყო ეს ვიცით ეს ცნობილია მათგანაც ერთადერთი საშა იოსელია მართლა იმა კი არ გამიბრაზა გამაფრთხილა სანამ დაურეკავდი მეო სვანი ვარო და არ გამიკეთე ეგეთი რაღაცა ვერ გავიგებ მაგას უკვე ადამიანებო მითხა კაი მე უთხარი არ დაგირეკავ რა ბედნიერება იყო ანრი წარმოგიდგენია თან ესეთ როგორი ადამიანები და ეს გასტროლი და რა საზეიმო და შემეცნებითი გასართობი რაღაც ყველაფრით დახონცული ვითარებები მე და კოტე მაჰარაძე ვეჯიბრებოდით რაში კოტეს გენიალური მეხსიერება ქონდა მე გვარების და სახელების მეხსიერებაში არ ვერებს შევიჯიბრები არა ვარ კარგი ციფრებში ვარ მაგარი ტელეფონის ნომრები მაშინ და იმის სასტუმროს ოთახების ნომრები შევეჯიბრეთ და მევაჯობ ციფრები დამახსოვრებს კი ძალიან მაგარი აი ხა რაღაცაზე რომ მეტყვია მე გვარი და ნუ ბევრია უკვე და ნომერი რომ დანომრონ უკვე ყველა ვიცი ვინ არის ციფრებით ცოტა ეს ქონდა ძალიან კარგი იყო ამ ხალხთან ურთიერთობა არაჩვეულებრივი რა მსახიობები რა ურთიერთობები მე უბედნიერესი ქალბატონი ვარ მაგის მაგხრივ წარმოიდგინე მამა შენთანაც რა კაი ძმაკაცობა მქონდა იცი რა კარგი ავთო და მამა შენი მეგობრობდნენ ძალიან და ჩემი და გურჯანში მუშაობდა პედაგოგად ფრანგულ ინგლისური რუსულ სკოლაში და ავთო ჩემი მეგობრები ჩემი ოჯახის დიდი მეგობრები იყო ყველა აბსოლუტურად ჩემ ოჯახში მოსული წასული ძალიან დიდი ავთო ისეთი მეგობარი იყო რომ სახლიდან რომ გამოიქცეოდა თქვა რაღაცას გაიჩხუბები და იქა ჩემთან მოდიოდა და ურეკავდი აქ თუ გაბრაზებული ის ძალიან ახლობელი იყო ჩემ ძალიან და ჩასულან ჩემ დასთან და იქ უკვე მე მითხრა მამა შენ ეს რა კარგი პატივი გქცა შევარდამ და რა კარგი არაჩვეულებრივი მამა ყავდათ და ძალიან მიყვარდა მე და მასაც ვიცი რომ ძალიან დიდი სიმპათიით იყო და ამას გეუბნებით რომ ამისთანა ხალხთან რო გაქვს ურთიერთობა სულ ეგეთები იყო ნამდვილად ბედნიერი ხართ კი ბატონო გაუცრებად სესილე მეგობარია სოფიგო მეგობარია გოზე მეგობარია ზურაბ ლაფერაძე გადასარევით არიელ საყვარელიძე იაშა ტრიპორსკი საოცე გაბელაია შოთა გაბელაია გახსოვთ არაჩვეულებრივი ჯერ ფილმებში ისედი კაი პირო ზღაპარ თეატრში მუშაობდი მედია ბიბილეიშვილი იქით გიგალორთი ფანძია შენი უფროსი ხო ერთი მომენტი იყო ავტომიქაძე გალია და ნასვამი იყო და გაბრაზდნენ და მოხსნა და დროებით რა თქმა
ნუ მე გავგიჟდი ას ქვია ავტობუსში და შევედი გიგასთან. და გიგა იყო როგორი იცით? ისეთი გულშვილი იყო, რომ რამეს რომ მოუყვებოდი ვინმეზე აი რაღაცა უჩვენე. ტიროდა ისიც დაიწყებდა შენთან. ხო ვიცოდი ესეც შევედი. ბატონო გიგა ახლა არ გამიბრაზდეთ რაღაცა უნდა გთხოვოთ მე. ვიღაცაზე რაღაცა სამთხოვ ხოლმე. აი მომისმინეთ მეთქი და აი ავტოს რაღაცა გავაზვიადე ავტოს მდგომარეობა ესეთი. კარგი დაუძახებო. ესე იგი ისეთი სახელი გვარები ახსენეთ ქალბატონო ასმათ, რომ თქვენ კიდევ ერთი 100 წელი ეს მარტო მოგონებები გაბედნიერებთ და თქვენი ეს მონაყოლიც გვაბედნიერებს სხვათა შორის. გარდა იმისა, ჩვენ თქვენთან ურთიერთობა გვაბედნიერებს, თქვენი მონაყოლი ჩვენთვის არის დიდი სიმდიდრე და არ დავიღლები ჩვენ ამ ქალბატონის სმენით, ხომ ასია ბე? და ძალიან გვიყვარხართ ქალბატონო ასე. ძალიან მიყვარხართ ისიც თქვენს, რომ მე სულ ვეფერები ხოლმე ამასაც და შენც სულ გეფერები ხო ხედავ? Facebook-ზე, აბა რა კაირამია Facebook-ი არა? ალაგ-ალაგ. ზოგიერთ სულ რაღაცებს მიგარავენ, მაგრამ აი ამ ხრივ რომ შემიძლია მოგეფეროთ. მიქარო იმათ ხო და გეუბნები, მიყვართ ხარ, მიყვართ. ქალბატონი ასმათ ყაბლაძე იყო ამ ბლოკის სტუმარი. ფანტასტიკური, გენიალური, ჩვენი უფროსი მეგობარი და უსაყვარლესი ადამიანი, დიდხანს უნდა იყოს, ახლა კი რეკლამაზე უნდა გავიქცეთ და მალე დაგიბრუნდეთ. დროებით